ნანობს იმას, რომ თითქოს გაიპარა ურთიერთობიდან მეგობრებო. ძალიან ნანობს, რომ ურთიერთობიდან ისე წავიდა, რომ არ გაგარკვიათ სიტუაციაში. ნანობს აი ამ ყველაფერს და ვნახოთ გაგიშვათ საბოლოოდ. გულიდან ვერ, მეგობრებო, მაგრამ მხოლოდ ფანტაზიებში ხართ მისი, მეგობრებო. არ კმარა, მიუხედავად იმისა, რომ არ კმარა მას აი ეს მხოლოდ ფანტაზიებში თქვენთან ყოფნა. მაინც ვერ გაგიშვათ. რამეს შეცვლიდა რამეს. რამეს შეცვლიდა, რომ შეეძლოს. რა შეცვლიდა ეს ადამიანი? რომ შეეძლოს, მეგობრებო, აი ამ კრიზისული სიტუაციიდან, აი ამ შიშებს დაამარცხებდა, აი ამ გაუთვითცნობიერებელ წარსulis, ამ კაცს რაღაც ტრავმა ჰქონდა, მეგობრებო, სერიოზული, გეტყვით და აი ამას დაამარცხებდა და თქვენს ფეხებთან დაიჩოქებდა და პატიებას გთხოვდათ. აი ამას შეცვლიდა, მეგობრებო. რას შეცვლიდა და თქვენს ფეხებთან დაიჩოქებდა და გთხოვდათ, რომ გეპატიებინათ. თუნდაც გეპატიებინათ. დაგემშვიდობებით მეორეებო თქვენც და მე გელით კომენტარებში დიდი სიყვარულით გემშვიდობებით.